მოგესალმებით, ეთერშია შემეცნებითი გადაცემა დიალოგი, რომელიც დაფინანსებულია MSI-ის მიერ USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით. ჩვენ ამ გრანტის ფარგლებში გაცნობთ ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობას. დღეს ჩვენი სტუმრები არიან თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობის, კულტურის, განათლების და ძეგლთა დაცვის განყოფილების სპეციალისტი ვახტანგ გაგნიძე და სპეციალისტი რუსუდან ზამუკაშვილი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით თავდაპირველად ვისაუბროთ უშუალოდ თქვენი სამსახურის სტრუქტურის შესახებ. თუ არ ვცდები დაემატა განათლების განყოფილება და საერთოდ რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც სამსახურს ახალი ხელმძღვანელი ხავს, რომ დავიწყოთ, იყო იქ საუბარი გარკვეულ სტრუქტურულ ცვლილებებზე, ახალი თანამშრომლები თუ მოვიდნენ, თქვენ ახალი თანამშრომლები ხართ თუ ძველი და საერთოდ მაინტერესებს ყველაფერი. სტრუქტურა, ფუნქცია. კულტურის, განათლების და ძეგლთა დაცვის სამსახურს წინა პერიოდში ჰქონდა სპორტი და ახალგაზრდული სამსახურიც. ეხლა ამ ეტაპზე სპორტი და ახალგაზრდული სამსახური, ნაიდან არსებობს სპორტის და ახალგაზრდული დეპარტამენტი ცალკე, ანუ ცალკე გამოიყო და ცალკე სამსახურად ჩამოყალიბდა. განათლება მანამდე შედიოდა, იმიტომ რომ საგანმანათლებლო დაწესებულებები ყავს კულტურის სამსახურს. IP ორგანიზაციები, ძირითადად ეს არის საბიბლიოთეკო გაერთიანება, საგანმანათლებლოში შედის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლი და 5 ბაღი. თელავის მუნიციპალიტეტის. რაც შეეხება სახელოვნებო სკოლებს, რომელიც კულტურაში შედის, ეს არის სამხატვრო სკოლა, არის 5 მუსიკალური სკოლა და ძირითადად ჩვენ ძეგლთა დაცვაზე ალბათ ბატონი ვახტანგი უფრო დაწვრილებით ისაუბრებს კულტურის სამსახურის ფუნქციაზე. ძირითადად ჩვენი დანიშნულება რაც არის ამ ორგანიზაციებს ვუწევთ, ასე ვთქვათ, ერთგვარ შუამდგომლობას იმ სამინისტროებთან, რომელსაც ისინი ექვემდებარებიან. რა თქმა უნდა, ჩვენი საშუალებით. რა უჭირთ, რა ჭირდებათ, ეს არის ინვენტარი, განათლების რაიმე პროგრამის თუ სახელოვნებო პროგრამა იქნება, ეს იქნება ფესტივალებზე გასვლა, ეს იქნება ადგილობრივი დაუშვათ ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება. იგივე მათი მხრიდან არის ხოლმე შემოთავაზება და იდეა, რომ აი ჩვენ მაგალითად გვინდა რომ გავაკეთოთ ეს ღონისძიება რომელიმე სხვა ორგანიზაციასთან, სკოლასთან ერთად და ამაში ჩვენ უწევთ ძალიან ისეთ რა ქვია მხარდაჭერას, რა თქმა უნდა ის რა შესაძლებლობაც გვაქვს და რასაც გვაძლევს ბიუჯეტი იქნება ეს თუ მორალური მხარდაჭერა იქნება, ყველანაირად ვეხმარებით რომ რაც შეიძლება უფრო მეტად განვითარდნენ ეს სკოლები. სახელოვნებო სკოლებს, აი ეს იქნება რესპუბლიკური ფესტივალები თუ ადგილობრივი ყოველთვის ინფორმირებულები უნდა იყვნენ, იმიტომ რომ სამინისტროები ჩვენ გვიგზავნიან ინფორმაციას იმის შესახებ, სად რა ტარდება და ჩვენ უნდა ვაცნობოთ მედიატორის ფუნქცია. ერთგვარი მედიატორის ფუნქციაც გვაქვს, კი, იმიტომ რომ ჩვენზე არიან, ასე ვთქვათ, დამოკიდებულები ადგილობრივად ჩვენ მეთვალყურეობთ, ასე ვთქვათ. გასაგებია, თუ დაასრულეთ, გადავიდეთ ძეგლთა დაცვის უშუალო ფუნქციაზე. და რამდენი თანამშრომელი გყავთ, ეს საინტერესოა. მოდი ძეგლთა დაცვაზე თუ გინდა ისაუბრე და გადავიდეთ სამსახურის სტრუქტურაზეც. სტრუქტურაზე ვისაუბრეთ და თქვენი სამსახურის ფუნქციაზე. როგორც მოგესალმებით, რუსუდანმა ბრძანა ჩვენი სამსახურის საერთოდ სტრუქტურაზე ნაწილობრივ თუ საგანავრცობს მერე ჩვენ ვართ განყოფილება, ძეგლთა დაცვის განყოფილება, კულტურისა და ძეგლთა დაცვის განყოფილება, სადაც ვარ მე რიგით სპეციალისტი და ჩვენი ფუნქცია რა არის ამ შემთხვევაში? კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, შენარჩუნება, ძეგლების მოძიება, აღრიცხვა, მათი კლასიფიკაციის მინიჭება და შემდგომ უკვე ამ დოკუმენტაციის საფუძველზე უშუალო ურთიერთობა გვაქვს კულტურის სამინისტროსთან და სააგენტოსთან, სადაც უკვე ეს მომზადებული დოკუმენტაცია მიდის სამინისტროშიც და სააგენტოში და იქ უკვე საბჭო წყვეტს კონკრეტული ძეგლის სტატუსის მინიჭების შესახებ. გარდა მაგისა, ჩვენი მოვალეობა არის კიდევ რომ ნებისმიერი მოქალაქე, რომელსაც აქვს სურვილი, რომ თავისი სახლი ასე ვთქვათ, შეეხოს თავის სახლს და ჩაუტაროს რამე რეაბილიტაცია ან რეკონსტრუქცია, ჩვენ გავუწიოთ მათ სათანადო დახმარება იურიდიულ საკითხების მხრივ, რაც გამოიხატება იმაში, რომ
ვაძლევთ კონსულტაციას, რომ უნდა მოხდეს ძეგლის სათანადო დოკუმენტაციის ან პროექტირების შესრულება, რომელიც უკვე იგივე მეთოდებით და იგივე იმით გადაიგზავნოს სააგენტოში, სადაც იგივე საბჭო, მეთოდოლოგიური საბჭო განიხილავს აღნიშნულ პროექტს და შემდეგ უკვე მოდის სანებართო უფლება. თუმცა არის განსხვავება კონკრეტულ ძეგლსა და ახალმშენებლობის შესახებ. რაც კანონი გვავალდებულებს იმას, რომ როდესაც ხდება ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე რამე ახალი ნაგებობის რაღაც მოცულობის აშენება, ამასთან დაკავშირებით უკვე კონკრეტულად სამინისტროსთან ვამისამართებს, სადაც იგივე საბჭოა ოღონდ განსხვავება სააგენტოსა და სამინისტროს შორის არის ის, რომ სამინისტროს რეკომენდაციის საფუძველზე უკვე ადგილობრივი გასცემს სანებართო უფლებას. ახალმშენებლობაზე მაქვს საუბარი ძეგლის დაცვით არეალში, ასე რომ ვთქვათ. გარდა მაგისა, ჩვენი მოვალეობა არის კიდევ ის, რომ სადღაც დაუშვათ ნებისმიერ სოფელში არის რაღაც მიტოვებული ძეგლი ან უცნობი გამოულენელი ძეგლი, მივიდეთ ადგილზე, შევისწავლოთ და შემდეგ რაღაც სამეცნიერო კუთხითაც წავიდეთ, რომ რაღაც ძეგლი იმდენად მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს, რომ რადგან თქვენ ძეგლების დაცვა გაბარია, დღეს ჩვენ გვაქვს სიუჟეტი საინფორმაციო გამოშვებაში სოფელ ახატელის მოსახლეობა ჩივის იმის გამო, რომ აქ არის თუ არ ვცდები მე-4 საუკუნის ძეგლი, ეკლესია, რომელიც დაბინძურებულია, ყარაჯრელებზეა საუბარი და არ ხდება ამ ძეგლის მოვლა პატრონობა. თუ თქვენ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია? არა, ნამდვილად არ აქვს ჩვენ ახატლის შესახებ არანაირი ინფორმაცია, ხომ თქვენ გავაგებ პირველად აუცილებლად ალბათ თვითონ ახატლის მოსახლეობა მოახერხებს იმას, რომ ჩვენამდე მოვიდეს ეს ინფორმაცია, თუმცა გარწმუნებთ იმაში, რომ მათ ღიად დააფიქსირეს ეს დღეს გავა სიუჟეტი ამის შესახებ და თუმცა გარწმუნებთ იმაში, რომ აი ამ ხვალიდანვე ჩვენი სამსახური უზრუნველყოფს იმ პრობლემის მოგვარებას, რომ საუბარია ჯვარის დაზიანებაზე, დაბინძურებაზე თვითონ ეკლესიაში. ხო, არა, ნამდვილად არ მოვუკითხეთ, შეგიძლიათ გადაამოწმოთ ჩვენთან არანაირი. თუმცა შეიძლება არის მოსული, მაგრამ ის რაღაც პროცედურები რაც უნდა გაიაროს წერილის შემოსვლა ჩვენამდე მოვიდეს. შეიძლება უკვე არის კიდევაც და მოვა, რა თქმა უნდა. ხო და თქვენ რა სახის რეაგირება შეიძლება მოახდინოთ ამ შემთხვევაში? როგორ შეიძლება დაიცვათ ეს ძეგლი? ჩვენი რეაგირება არის ესეთი. პირველ რიგში ადგილზე მივიდეთ, ადგილზე დავაფიქსიროთ ეს დარღვევები ძეგლის, იქნება ეს ხელყოფა, იქნება თუ სხვა რამე სახის დაზიანება. შემდეგ უკვე იქვე მოახდინოთ მის ფიქსაცია და შემდგომ უკვე ვაცნობოთ როგორც ადგილობრივ ზედამხედველობის სამსახურს, ასევე ვაცნობოთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს. იმიტომ რომ ეს თვითონ კანონი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის შესახებ მოითხოვს ამას, რომ ჩვენთან ერთად შეთანხმდეთ, ჩვენთან ერთად კოორდინაცია. აი ამ მეთოდებით ვახორციელებთ ჩვენ ამ საქმიანობას. კულტურაზე რომ გადავიდეთ, მე დასაწყისში დაგისვით შეკითხვა, მას შემდეგ რაც კულტურის განყოფილებას ძალიან დიდი სათაურია, მაგრამ მოკლედ თქვი, ყავს ახალი ხელმძღვანელი, საუბარი იყო, რომ შესაძლებელია განხორციელებული იყოს საკადრო ცვლილებები, თუ განხორციელდა ეს ცვლილებები და თუ ყავთ ახალი თანამშრომლები. ჯერჯერობით არანაირი სხვა საკადრო ცვლილება არ განხორციელებულა. მე პირადად 4 წელია უკვე სამსახურში მუშაობ, ვახო დიდი ხანია უფრო ჩემზე მეტად. ვინც ვიყავით თანამშრომლები, ეს იყო საქმეთა მწარმოებელი, ვისაც განათლება ებარა, კულტურა ებარა, ძეგლთა დაცვა ებარა, თუ მოადგილე იქნებოდა, ყველა ეს თანამშრომელი ვართ და ალბათ გავაგრძელებთ, იმიტომ რომ ისევ ისეთი შემართებით ვართ და ენთუზიაზმით, როგორც ვიყავით. თავისთავად ახალი უფროსი რომ მოდის, ყველა ელოდება რატომღაც რომ ყველაფერი უნდა შეიცვალოს, მაგრამ ეს ადამიანები, ვინც იქ მუშაობენ, როცა იციან თავისი საქმე და როცა სისტემაში შეუძლიათ მუშაობა, მე ვთვლი, რომ ქალბატონი ფიქრია ძალიან დიდი გულისხმიერება გამოიჩინა, არა მხოლოდ გულისხმიერება, მან მე მგონი სწორად შეაფასა არსებული სიტუაცია და რაღაცნაირად კარგად შევეწყვეთ. და ერთგუნდად ვაგრძელებთ მუშაობას. ჯერჯერობით ჩვენი სტრუქტურა ესე მყარად დგავართ და მომავალში რა იქნება ვერა. დავამატებ თუ შეიძლება თქვენ ეს ეთერში გავიდა ქალბატონ ფიქრიასთან რო იყო შეხვედრა და იქ ქალბატონო ფიქრიანო სხვათა შორის ძალიან ისე
ღირსეულად და ძალიან ისე თქვა, რომ მე თუ დამხვდება იქ კადრები ისეთი, რომლებიც არიან თავის საქმის მცოდნეები, პროფესიონალები და ესეთი ხალხი, მე რა თქმა უნდა დავაფასებ იმათ უნარსაც, საქმისადმი ერთგულებასაც და ყველა იმ ნიშან-თვისებით შევაფასებ ამ ხალხს, რაც მათ აქვს დადებითი და ჯერჯერობით რუსოს თქმის არ იყოს ვაგზელებ ჩვენ საქმიანობას და ეს არ არის მხოლოდ ჩვენი საქმე, ეს არის ქალაქის საქმე, კულტურა და ხელოვნება, ძეგლადაცვა და განათლება პირველ რიგში ქალაქს ეხება და მისი განვითარებისთვის უნდა ვიზრუნოთ და ჩვენ ვართ ჩვენი ასე ვთქვათ ძალისხმევით, გონებით, ხელით, ენთუზიაზმით, შემართებით და რაღაცა გუნდური მუშაობით და ისე შევეწყვეთ და ვაგრძელებთ მუშაობას, რომ მომავალში ალბათ უფრო მეტი წარმატება და მეტი წინსვლა გექნება, რა თქმა უნდა, ქალაქს. რა პრობლემებია კულტურის სფეროში? თელავში ძეგლთა ძეგლების დაცვასთან დაკავშირებით და როგორ ახერხებთ ამ პრობლემების მოგვარებას თუ გაქვთ უკვე გაწერილი გეგმები? ძალიან ხშირად არის ხოლმე ინფორმაცია, რომ თუნდაც დედაქალაქში ესა თუ ის ღონისძიება იმართება, დღეს ვალენტინობაა და თუნდაც ვალენტინოს მეცქილოცავთ, თუმცა თელავში არ გამართულა არანაირი ღონისძიება. ხო, რა გიშლით დღეს რომ უფრო აქტიურად იმუშაოთ? იცით რა არის პირველ რიგში დამოკიდებულია ღონისძიების მით უმეტეს ხარისხობრივი ღონისძიების ჩატარება ისევ და ისევ თანხებზე. ჯერჯერობით ჩვენ კულტურული ღონისძიებები IP ორგანიზაცია ეს არის კულტურის ცენტრის გაერთიანება, რომელმაც აიღო თავის თავზე და კულტურული ღონისძიებები წლის განმავლობაში უნდა ჩაატაროს, მან გაწერილი აქვს გეგმა. ვინაიდან არ ვიცით ქართული რა ქვია ხალხში არის ხოლმე აზრთა სხვადასხვაობა რომ ვალენტინობა არის ხან კათოლიკური ხან არ არის ჩვენი დღესასწაული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უკვე იქცა საერო დღესასწაული. ძირითადად რა ბიუჯეტით გვაქვს ხოლმე ძირითადად გაწერა ხდება იმ ღონისძიებებზე რაც ხალხისგან არის მოთხოვნადი. ახლა მე ეჭვი არ მეპარება რომ ახალგაზრდობა ვალენტინობასაც ითხოვს, მაგრამ ალბათ მომავალ წელს შევიყვანთ ამასაც თუ რა თქმა უნდა მათი მოთხოვნა არა დიახ რა თქმა უნდა ძირითადად არის ხოლმე ისეთი დღესასწაულების გაწერა რასაც ყველა ქალაქი და მთელი საქართველო აღნიშნავს იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს დამატებითი შესაძლებლობა იმისა რომ მოვიზიდოთ და ცალკე ღონისძიება გავაკეთოთ იმისი რომ ჩვენი სურვილისამებრ. ამიტომ ძირითადად ის რომ ხალხი არ იყოს ხოლმე უკმაყოფილო, ის ღონისძიებები რაც აუცილებელია რომ ჩატარდეს, იმას ვატარებთ ხოლმე. ჯერათ კურირებას ვახდენთ ხოლმე უფრო მეტად, მაგრამ იმედი მაქვს რომ თანდათან ნელა-ნელა ყველაფერი უფრო წიწავა და უფრო ხარისხიანს, უფრო ბევრ ღონისძიებას, უფრო ბევრ საინტერესოს შევთავაზებთ თელაველებს. ვალენტინობას რომ თავი დავანებოთ და სხვა პრობლემებზეც რომ ვისაუბროთ, განსაკუთრებით მინდა სოფლებს შევეხოთ. ასე თუ ისე ქალაქში მაინც არის გარკვეული სახის ღონისძიებები, რაც თქვენ ვიტყვით სოფლებზე. აი ამ კუთხით თუ აპირებთ მუშაობას, ან გეგმავთ რამეს და კიდევ რა პრობლემებია ამ სფეროში, რაც ხელს გიშლით დავუშვათ მუშაობაში, უფრო ეფექტურად მუშაობაში? სოფლებში ძირითადი პრობლემა არის ხოლმე, ეს არის ინფრასტრუქტურა. ძირითადი პრობლემა რაც არის ხოლმე, იმიტომ რომ თუ გვაქვს შესაძლებლობა რომ დავეხმაროთ და რაღაცით გავუმჯობესოთ, ეს ეხება ძირითადად კულტურის სახლებს, ღონისძიება სოფლებში ძირითადად აქ ტარდება. თითქმის უმეტეს სოფელში არის კულტურის სახლები ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ნუ არ არის კამები, არ არის დარბაზი, ინვენტარი არ არის ელემენტარული, რომ იქ რაღაც სახის ღონისძიება ჩატარდეს. არის რამდენიმე სოფელი, მაგალითად წინანდალს გადასარევი კულტურის სახლი აქვს, ყველაფერი აბსოლუტურად ინვენტარიდან დაწყებული და იქ ძალიან ხშირად იმართება ხოლმე ღონისძიებები. იგივე ახალგაზრდა ფოლკლორული შაშანწინ თუ შაშანი იყო, მე მგონი ფოლკლორის ცენტრმა ჩაატარა ბავშვთა ფოლკლორული ფესტივალი იყო. ყოველ წელს არის ხოლმე იქ ღონისძიებები, თვითონ ადგილობრივი ყავთ ჯგუფები, სხვადასხვა ცეკვის, სიმღერის რამდენიმე სოფელია კიდევ ასეთი, სადაც ყავთ თვითონ ადგილზე ბავშვები და თავიანთი ძალებით ხოლმე ახდენენ, რომ რაღაც ღონისძიება ჩაატარონ.
ისე რომ თელავიდანაც რომ მოვინდომოთ, რომ იქ წავიყვანოთ ვინმე და ღონისძიება ჩაუტაროთ, ფიზიკურად არის ეს შეუძლებელი. გარდა რამოდის ღიაცის ქვეშაც კი, თუმცა როცა ხდება ხოლმე ესეთი მასშტაბური ღონისძიების ჩატარება, ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე, ასე ვთქვათ, ინფორმირებას კულტურის ცენტრის მეშვეობით, რომ აი ახალგაზრდები იგივე კულტურის სახლში თუ ვინმე ჯგუფი ყავს, აი სფეროში, რომ მოვიწვიოთ ხოლმე და მოვიდნენ და ნახონ, იმიტომ რომ იქ მათ ამის შესაძლებლობა სამწუხაროდ არ აქვს. იგივე თუ სოფლებში ხელოვნების სფეროს ემსახურება, ეს არის სახვითი ხელოვნება იქნება თუ ხელნაკეთი ნივთები იქნება, როცა ტარდება დიდი ღონისძიება და გვაქვს გამოფენები ხოლმე, იგივე ერეკლეობაზეა ხოლმე და მხატვრების გამოფენაზე და ასე შემდეგ, ისინი ყოველთვის იღებენ მონაწილეობას. ანუ ამათი ასე ვთქვათ, კოორდინატებიც გვაქვს ყველასი ვინ რაზე მუშაობს, რომ რაღაცნაირად ესენიც იყვნენ პროდუქტიულები, რაც შეიძლება და მისცემ მეტი ხალისი იმის, რომ იმუშაონ. ჩვენ რაც შეგვიძლია მაქსიმალურად ვცდილობთ და იმედი გვაქვს, რომ მომავალში მე როგორც ვიცი ამ წლიდან უკვე იწყება აი ამ კულტურის სახლების სოფლებში, რომელიც არის და არის მძიმე მდგომარეობაში, იწყება ამის რეაბილიტაცია, იმიტომ რომ ფუნქცია დაუბრუნდეს და იმიტომ რომ სოფელში ახალგაზრდობამ რაღაცა კულტურული განათლება და ხელოვნებით კვება მოხდეს ამათი და აქედან გამომდინარე დიდი იმედი გვაქვს, რომ აქაც უკვე წამოვა და სოფლებშიც უკვე ახალგაზრდობა გმოვარილი დაგვრჩება. და რა პრობლემებია კულტურის უпростоრად ძეგთა დაცვის, ძეგლების დაცვის კუთხით? რა გიშლით ხელს? პირველი რაც შეიძლება აღვნიშნო აქ, პირველი არის ის, რომ როდესაც მივიდივართ მოსახლეთან, ზეგან რაც ვისაუბრეთ, იქნება პრობლემა. პრობლემა ის, რომ თუ ძეგლია და იცავს სახელმწიფო, მოდით და მოგხედეთ. ესეთი თემაა, რომ ამაზე შეიძლება ბევრს ვისაუბროთ, მაგრამ პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ თვითონ კანონმდებლობა არ არის რაღაც მოქნილი. ცოტა ძალიან ხისტი კანონია ამ კუთხით, იმიტომ რომ ლოგიკურიც არის, ხო? თუ იცავ, მოდი მაშინ დამეხმარე, მაგრამ კანონში წერია ესეთი რა. მოსახლე ვალდებულია თვითონ გაიღოს თავის საკუთარ საცხოვრებელ სახლზე ეს სარემონტო სამუშაოებიც და იგივე საპროექტო სამუშაოებიც. იმიტომ რომ ნამდვილად ახლა სახელმწიფო არ არის ვალდებული, რომ კონკრეტულ პიროვნებას მოუნდეს სახლის გაკეთება, მიდის და გაუკეთოს. თუმცა ჩატარდა უკვე რეაბილიტაცია, ეს სხვა პროგრამა იყო, ეს სხვა მიდგომა იყო. აი ეს პრობლემა ხდება უპირველეს ყოვლისა. მეორე პრობლემა, რაც შეიძლება დავასახელო, არის ის, რომ მოსახლეობის, თვითონ საზოგადოების მე არავის არ ვაყენებ, რა თქმა უნდა, შეერწყოს, მაგრამ საზოგადოების ნაკლებ ინფორმირებულობა აი ამ კუთხით. ამ კუთხით ძალიან ბევრი ღონისძიებების გატარება შეიძლება. და ნამდვილად რო ვისაუბროთ, მაინც მივართ იქამდე ფინანსებთან მივართ, ხო და ამიტომ რომ ჩამოვთვალოთ რა ღონისძიებების გატარება შეიძლება და რა ინფორმაციას უნდა ფლობდეს მოსახლეობა. ჩვენი გადაცემის მიზანი სწორედ ეს არის, რომ შემეცნებითი ყველა რესურსის გამოყენება. აი ეს ალბათ საწყისი იქნება მეგრძნობ უკვე იმისი, რასაც მე ვამბობ, რომ უნდა ტელევიზია, ადგილობრივი მედია საშუალებები კიდე უნდა იყოს რაღაც შემეცნებითი ღონისძიებები, გასვლითი ღონისძიებები, კონკრეტულად ძეგლზე ეს სკოლის მოსწავლეების დონიდან რომ დავიწყოთ, ავიდეთ უნივერსიტეტთან და რიგით მოქალაქეებით რომ დავასრულოთ. აი ამ ყველას მობილიზება საჭირო და რა თქმა უნდა ცნობიერების ამაღლება ამ კუთხით, იმიტომ რომ ძეგლი არის შენი ისტორია, შენი წარსული. და პროდუქტია იმ ეპოქისა რა პერიოდშიც ის შესრულდა. ამის საკითხვა უნდა შეგეძლო და პირველ რიგში წაკითხვასთან ერთად უნდა გრძნობდე ამ ძეგლის ღირებულებას. და ეს ზუსტად ამ კუთხით გვინდა ჩვენ თუ ამ საქმიანობას რა თქმა უნდა მოვკიდებთ ხელს, ძალიან კარგ შედეგამდე მივიღოთ. ბიუჯეტში გაწერილი ის თანხა, რაც კულტურის სფეროს ხმარდება, ასე ვთქვათ, რამდენი საკმარისია? უკვე ვისაუბრეთ, რომ არ არის საბანი სადამძიც გაგწუდება იქამდე. იცით რა, საკმარისი ხა კულტურის ალბათ ის ღონისძიებები, ანუ ის ბიუჯეტი, რაც გვაქვს, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება
მეტი მოვახერხოთ და რაც შეიძლება ხარისხიანი შევთავაზოთ ყველანაირი ჩვენი ძალის ხმევის გამოყენებით, რასაც ქვია. საკმარისი ხა ჩვენ თუ ვილაპარაკებთ იმაზე, რომ დიდი მასშტაბური ღონისძიებები გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ეს იმისთვის საკმარისი არ არის, მაგრამ ის რაც ჩვენ შეგვიძლია ამითი გავაკეთოთ, იმის მაქსიმუმს ამ თანხაში ნამდვილად ვაკეთებთ. მე მინდა რომ მოსახლეობას ვთხოვო, რომ რაც შეიძლება მეტად იყვნენ აქტიურები ღონისძიებებზე, ძირითადად ხოლმე ძალიან ნაკლები ადამიანი ჩართულია მოსახლეობა ძალიან ღონისძიებებში, რამდენად ხშირად გაკითხავენ? იცით რა არის, მე არ ვიცი, ხა მე ძალიან მესმის მათი დამოკიდებულება, მესმის რომ ზოგადად ადამიანებს სხვადასხვა პრობლემები აქვთ და გაჭირვება აქვთ, მაგრამ ღონისძიებებზე მოსახლეობის ჩართულობა და დასწრება არის ძალიან დაბალი. ამას არ აქვს მნიშვნელობა, რა სახის ღონისძიება იქნება. გასწრით ამის მიზეზად, ამ ღონისძიებებს არ აქვს ის დონე, თუ მოსახლეობა იცით რა, თავიდან ხან ფიქრობდით რომ ეს ღონისძიებები არ იყო, მაგრამ ეს რანგობრივად თუნდაც სპეციალისტებს რო შეაფასებენ და ასე შემდეგ, ხა მე მოგიყვანთ მაგალითს კანტონი ელისო ვირსალაძეც ჩამოდის ხოლმე, ეს არის ქებავაზისა კლასიკური მუსიკის ფესტივალი, რომელიც საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დონის ღონისძიებად ითვლება. აი ამ სახის ღონისძიებაზეც კი ძალიან პასიურობს თვითონ თელაველი ადგილობრივ მოსახლეობას გულისხმობ. წელს იყო ძალიან დაბალი დასწრება. იგივე არის ხოლმე ძალიან საინტერესო გამოფენები, იყო შემეცნებითი გამოფენა, ეს იყო რა ქვია, რეპრესირებული ქალების თემაზე. სხვადასხვა სახის გამოფენებია ხოლმე, არის კონცერტები ხოლმე, იგივე ადგილობრივი თელავს ძალიან კარგი მუსიკალური ჯგუფები ყავს და ტრადიციები აქვს, იგივე კაპელა, უნიკალური გუნდი ყავს, იგივე ანსამბლია ქართული ხალხური სიმღერის და ცეკვის. და მოსახლეობის იმართება მაინც კონცერტები. ნაკლებად იმართება, იმიტომ რომ მოსახლეობის ჩართულობა და ყურადღება კულტურაზე და ხელოვნებაზე, აი თავად მათი მოთხოვნა და თავად მათი შეკვეთა არ არის. ჩვენ ვთავაზობთ და მათზე ვიღაც ან დაინტერესებული, ან მეგობარი, ან ვიღაც ვინც მოვა, ეს ფაქტიურად მათთვის იმართება. მე ვთხოვ პირველ რიგში ახალგაზრდობას, რომ რაც შეიძლება მეტად ჩაერთონ. ჩვენ მივიღებთ მათი იდეებსაც მივიღებთ. თუ კი მოგვაკითხავენ, იმიტომ რომ არის ხოლმე შემთხვევა, რომ ახალგაზრდები მოგმართავენ, ჩვენ გვაქვს მუსიკალური ჯგუფი და მინდა კონცერტი და ყველანაირად ვეხმარებით, რომ იქნებ მუსიკალური სასწავლებლის დარბაზში ან სადმე გავუკეთოთ კონცერტი, იმიტომ რომ ცნობადები გახდნენ, ამათი მეგობრები მათ ჩაერთონ ამ სახელოვნებო სფეროში და მე ვთხოვ მოსახლეობას, თუ კი აქვთ მათ იდეები, თუ აქვთ მათ აზრი, როგორი უნდა იყოს საერთოდ ღონისძიება, ან რა სახის ღონისძიებას დაესწრებოდნენ, სიამოვნებით მივიღებთ, იმიტომ რომ ურთიერთთანამშრომლობით გამოგვივა პირველ რიგში კარგი ღონისძიება და მიღწევაც და თუ ღონისძიებას ვაკეთებთ, რა სახისაც არ უნდა იყოს და იმას მაყურებელი არ ყავს და იმას არ ყავს დაინტერესებული პირი, მაშინ გამოდის რომ აზრი არ აქვს, რა სახის ღონისძიებაც არ უნდა ჩავატაროთ და ამიტომ რაც უფრო ისინი აქტიურებენ, ბიუჯეტსაც მეც მოგცემენ და უფრო კარგი სახის ღონისძიებებსაც შევთავაზებთ. შეიძლება წეგამზე შევეხე საკანონმდებლო უფრო სიხისტეს, ასე ვთქვათ და დღესდღეობით მიდის უკვე ამ ძეგლთა დაცვის კანონზე რაღაც კორექტირებები, დამუშავება უფრო მოქნილი გახდეს და გარდა მაგისა, როგორც ვიცით, დღევანდელი მთავრობა კულტურის სამინისტროში უკვე ახორციელებს იდეის დონეზეა ეს და ეს აუცილებლად განხორციელდება ალბათ, რომ უნდა მოხდეს რეგიონების გაძლიერება, აი ამ კუთხით უნდა მოხდეს მონიტორინგის ჯგუფების ჩამოყალიბება, რომლებიც უფრო მეტად ეფექტურები იქნებიან, უფრო მეტად მობილიზებულები იქნებიან, ვიდრე აი დღევანდელი სიტუაცია გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან სახსენეთ ახატლის სიტუაცია, ის სიტუაცია რომ რამე ისეთი არ გამოგვეპაროს და რამე ყველაფერი იყოს ნორმალურად და კარგად. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩემი სტუმრები იყვნენ თელავის მუნიციპალიტეტის კულტურის განათლების და ძეგლთა დაცვის განყოფილების სპეციალისტი ვახტანგ გაგნიძე და სპეციალისტი რუსუდან ძამუკაშვილი. მეგემშვიდობებით ნახვამდის.
გადაცემა მომზადებულია MSI-ის მიერ დაფინანსებული გრანტის დიალოგი თელავის ადგილობრივ ხელისუფლებასა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის ფარგლებში USAID-ის მხარდაჭერით. გადაცემის შინაარსი არის ტელეკომპანია თანამგზავრის პასუხისმგებლობა და არ არის აუცილებელი ასახავდეს MSI-ის, USAID-ის ან ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის ხედვას.